კაცი ვაფასებ ძალიან იშვიათ თვისებას, კეთილშობილებას და დიდწულოვნებას, იმიტომ რომ თვლი რომ ეს ძალიან ბევრი ბოროტები შეძენილი სათუ თანდაყოლილის რეგულაცია და ბალანსი, რომ კეთილშობილი ადამიანი არც რაციონალურად, არც ირაციონალურად ბოროტებას არ ჩაიდენს. ვერ კი არა, არ. ეს იქნება მისი ინტელექტუალური გადაწყვეტება და რა თქმა უნდა, ვარ ჭკუის გონებისა და ფართო არეალის და ვიზიონერობის ფანი. და ეს მომწონს ქალებში, რაც შეეხება ქალებს, იმისათვის რომ ქალებთან ვიმეგობრო და ვიურთიერთო, მინდა რომ მათ რაც შეიძლება მეტი ინტერესი ქონდეთ და ქონდეთ აი გაზიარების სურვილი. ალბათ ქალშიც მომწონს ჭკუა, ესე ბანალურად, რაღაც ძალიან ორიგინალური რაღაც. და ასევე, რა თქმა უნდა, ხო, ნუ ვერ მივდივარ ჭკუის იქით, არ მაფიქრდება უფრო ორიგინალური. ხო, რომ ჭკუა ძალიან ცეთი კონკრეტული და ძალიან ფართო რაღაცაა, ხო, ანუ ადეკვატურობა იგულისხმება და რაღაცნაირი სწორედ ადეკვატურობა და ადაპტატიურობა შეიძლება, ადეკვატურობა კი იგულისხმება. მაგრამ ადეკვატურობა ზოგჯერ შეიძლება კარნახობდეს არაჭკუ, არამედ გარემოებები და ამ ზუსტად ამას ლაპარაკობ თელი გადაცემა, რომ თუ ჭკუ არ გვეყოფა, ის მაინც გვეყოს, რომ გარემო შევქნეთ, რომელიც წორს აქციელს გვიკარნახებს. მაგრამ სესომ სწორი, ასე ვთქვათ, შენიშვნა მოგცემთ, რომ რატომ დიფერენცირდება ეს ქალურ თვისებათან კაცურად, ხო? ჭკუას ველით, კაცისგანაც და ქალისგანაც. დიდი ბოდიშის მოხდით ყველა ჩემს კოლეგა ფემინისტთან და ყველასგან. ქალებისგან არის ხო? კაცი როგორც არ უნდა, ჩვენ როგორც არ უნდა ვეცადოთ, რომ ახსენე ტესტოსტერონი და ეს ტესტოსტერონი არ აქვთ ქალებს იმ რაოდენობით, რამდენიც კაცებს. ეს არის ობიექტური მოცემულობა. შენ ეს შეიძლება არ გამოყო რაიმე სოციალურ მნიშვნელად და არ, მაგრამ ხო, ქალებს აქვთ ესტროგენი მეტი, შესაბამისად ეს ისახება ქცევაზე. ქალს არ აქვს მანქანით ეგეთი გადასწრების, ეგეთი ვნება, როგორიც შეიძლება ქონდეს კაცს. და არც ხმლის ქნევა. ამიტომ ამ ლოგიკით გამომდინარე, მე აბსოლუტურად დაწუხებული ვარ, ქალები ვერ უფრო ჭკვიანები არიან ვიდრე კაცები. ამიტომ კაცისგან უფრო კაცები არიან უფრო ჭკვიანები და არც ქალები, ადამიანები იყოფიან ორივე სქესში, ზოგი არის ჭკვიანი და ზოგი არის სულელი. და ეს ხდება როგორც ქალებში, ისე კაცებში. კი ბატონო, დაგვაბრილია პროსტმა. კი. რომელიც მაგრამ გარკვეულ სონდე მივიდით. ფლად ასე ჩამოყალიბებული და არ მიეკუთვნებოდა რომელიმე სქესს. ნამდვილად. მე კომპლიმენტი